თბილისი ინფო. ცხოვრობს რაიონის სოფელ კირცხში ეჭვიანობის ნიადაგზე ქმარმა ცოლი მოკლა. Შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარი მკვლელობა ცხელყვალზე გახსნა. Როგორც სამინისტროს ოფიციალურ განცხადებაშია ნათქვამი, გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებულმა ცხოვრობს რაიონის სოფელ კირცხში საკუთარ საცხოვრებელ სახლში ეჭვიანობის ნიადაგზე მეუღლეს ცივი იარაღით ელის არეში სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა, რის შედეგადაც იგი ადგილზე გარდაიცვალა. სამართალდამცველებმა ბრალდებული მომხდარიდან რამდენიმე წუთში შემთხვევის ადგილზე დააკავეს. ხელყვალზე ჩხოროწყუს რაიონის სოფელ კირცხში ერთი პირი დავაკავეთ, რომელმაც ეჭვიანობის ნიადაგზე მეუღლეს სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა, რის შედეგადაც ქალბატონი შემთხვევის ადგილზე გარდაიცვალა. დანაშაულის ჩადენის იარაღი დანან ითმკისებათ ამოვიღეთ. ბრალდებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს, გამოძიება ოჯახში ძალადობის ნიადაგზე განზრახ მკვლელობის ფაქტზე მიმდინარეობს. თბილისი ინფო.